გამარჯობა, მოგესალმებით. დღეს სამშაბათია და ეთერშია კოლკურეული სპორტული გადაცემა სპორტის 360 გრადუსით. მე კი მისი ავტორი და წამყვანი გიორგი ზურაბიშვილი ვარ. დღევანდელ გადაცემაში თქვენ ნახავთ. 3-4-5 თებერვალს თბილისი დევისის თასუმას მოწმობს. ჩვენი მეტოქე ფინეთის ნაკრები იქნება. თუმრაც სტუდიაში ჩოგბურთის ფედერაციის პრეზიდენტი აკა მეტრეველი და ჩოგბურთელები გიორგი ცივაძე და ნიკოლოზ ბასილაშვილი. გურამ კაშიას პორტრეტი. ახლოს გავიცნოთ საქართველოს ნაკრების და ვიტესის ფეხბურთი. მაშასე 3-4-5 თებერვალს, როგორც ანონში იყო ნათქვამი, გამართება დევისის თასის მატჩები თბილისში ახალ ოლიმპიურ სასახლეში საქართველოს ნაკრები ფინეთს დაუპირისპირდება 5 თამაშისგან შედგება. ეს დაპირისპირება, მოდი ვნახოთ მიხეილ ნიკოლეიშვილის მიერ მომზადებული სიუჟეტი. საქართველოს ჩოგბურთელთა ნაკრები დევისის თასის გათამაშებისთვის ემზადება. ევროაფრიკული ზონის მეორე ჯგუფის შეხვედრები საქართველოსა და ფინეთს შორის 3-დან 5 თებერვლის ჩათვლით თბილისის ოლიმპიურ სასახლეში ჩატარდება. საქართველოს ნაკრების შემადგენლობაში ნიკოლოზ ბასილაშვილი, გიორგი ცივაძე, ზურაბ ტყემალაძე და ვაჟა შუბლაძე ითამაშებენ. კაპიტანი კი დავით კვერნაძე იქნება. საქართველოს ნაკრების წევრებს, რომლებიც ოლიმპიური სასახლის დიდ დარბაზში ვარჯიშობენ, თავის გამოცდილებას ვეტერანი ირაკლი ლაბაძეც უზიარებს. ყველაზე მთავარი მოთამაშეები ფაქარიან და განწყობაც ძალიან კაია ფიზიკურ ფორმაში და ჩოგბურთის ფორმაში ორივე საკმაოდ კაი ფორმაში არიან. ნუ ნახოთ რა იქნება. რაც შეეხება მეტოქეს, სკანდინავიელებს აშკარა ლიდერი იარკო ნაიმენენი არეყოლებათ. სოფლიო რეიტინგის მეორე ათეულში მყოფი ფინელის დარად საკუთარი ქვეყნის სახელით არიას პარეზებს რამდენიმე დღის წინ დასრულებული ავსტრალიის ღია პირველობის წყვილთა თანრიგის გამარჯვებული ჰენრი კონტინენიც. შედეგად ფინეთის ნაკრების ლიდერი ATP-ის რეიტინგის 745 ნომერი პატრიკ ნიკლას სალმინენი იქნება. ეს ყველაფერი კი საკუთარ კედლებში ასპარეზობასთან ერთად საქართველოს ნაკრებს ფავორიტის სტატუსს ანიჭებს. ეს ჩვენთვის რა თქმა უნდა დიდი უპირატესობაა, იმიტომ რომ ნიმინენი იცით ყველა წვილებშიც ფაქტიურად ეგეთ პოზიციამდე წვილებში როგორც მაგის უკვე დიდი მინუსია და ამიტომ ჩვენ საკმაოდ დიდი შანსი ვარ და უკვე ჩვენ ვართ ახლა ფავორიტები, რომ შეგვიძლია გავიმარჯვოთ ეს დევის თასი. ფინეთთან გამარჯვების შემთხვევაში ჩვენი გუნდი პირველ ზონაში გადასასვლელად ლიტვა მადაგასკარ შორის გამარჯვებულს შეხვდება. წაგების შემთხვევაში კი ადგილის შესანარჩუნებლად დამარცხებულს დაუპირისპირდება. მეტოქეები შარშანაც მეორე ზონაში იყვნენ. ფინელებმა პირველ წრეში ზიმბაბვეს მოუგეს 4-1. მეორეში კი დანიასთან დამარცხდნენ 2-3. საქართველოს ნაკრებმა კი პირიქით პირველი პაექრობა დანიელებთან დათმო 0-5, მერე კი ზონაში დასარჩენა ზიმბაბვეს 3-2 აჯობა. მომზადების პერიოდიც უკვე ფაქტიურად დასრულებისკენ მიდის, გავიარეთ ერთვიანი მომზადებელი პერიოდი და დარჩა ეხა რამოდენიმე დღე და რა თქმა უნდა მზადყოფნაში ვარ და მაქსიმალურად ვეცდებით, რომ ჩვენმა ნაკრებმა გაიმარჯვოს. ტურნირის კენჭისხრა 2 თებერვალს ჩატარდება. მატჩები კი ოლიმპიურ სასახლეში 3-4 და 5 თებერვალს გაიმართება. საქართველოს ფინეთის საჩოგბურთო მატჩებზე დასწრება თავისუფალი იქნება. შეჯიბრს 3 დღის განმავლობაში საზოგადოებრივი მაუწყებელი პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებთ. მაშასე ბრუნდებით სტუდიაში. ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან სტუდიაში ნიკოლოზ ბასილაშვილი და გიორგი ცივაძე, საქართველოს ნაკრების ჩოგბურთელები. ასევე ჩვენთან ერთად არის საქართველოს ჩოგბურთის ფედერაციის პრეზიდენტი ბატონი აკა მეტრეველი. უღრმესი მადლობა იმისთვის, რომ მოხვედით, გამონახეთ დრო და ასეთ სამზადისში მომზადებულ ეტაპზე ჩვენ გადაცემაში ხართ სტუმრად. და რა თქმა უნდა, ჩვენთან ერთად არის ასევე ჩემი თანაწამყვანი ლუკა ჭუჭუა, რომელიც უფრო ინტერნეტ სივრცეს მოიხილავს და გადაცემაში მაყურებლის შართულობას უზრუნველყოფს. მივესალმები მე ჩვენ სტუმრებს, გიორგი წარგიგინათ, უკვე სტუმრები მე კი ტრადიციულად საშუალებას მოგცემთ, რომ მათ კითხვები დაუსვათ ჩვენს Facebook გვერდებზე სპორტის 360 გრადუსით და სპორტის საზოგადოებრივზე, ასე რომ მიაქტიურეთ და თქვენ კითხვებს აუცილებლად დაუსვათ ჩვენს ეთერში. მაშასე ბატონო აკა, პირველი შეკითხვა სწორედ თქვენთან მექნება. ზოგადად როგორ მიდის სამზადისი და როგორია მოლოდინი ფინეთის ნაკრები? არ არის იოლი მეტოქე, თუმცა ლიდერების გარეშე მოუწევთ მათ თამაში და აი თუ შეიძლება რომ ამაზე რომ ისაუბრეთ. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. მზადება მიდის ძალიან კარგად. მე ვფიქრობ, რომ გუნდი არის მზად. დათო კვერნაძე, გუნდის კაპიტანი, უკვე დიდი ხანია გუნდთან ერთად ემზადება. ამ დღეებში გუნდ შეუერთა ირაკლი ლაბაძე, ჩვენი სახელოვანი ჩოგბურთელი და მე ვფიქრობ, რომ გუნდი არის სრულ მზადყოფნაში.
Nika, შენთან გადმოვალ, შემდეგი შეკითხვით, როგორ ფორმაში ხარ, ალბათ ეს არის თავარი, ყველას რა საინტერესებს გულშემატკივარს, ბოლო პერიოდში ავსტრალიაში იყავი, იქ მიიღე რამდენიმე ტურნირში მონაწილეობა და ახლა უკვე თბილისში დევისის თასზე უნდა ითამაშო, როგორია შენი ფიზიკური ფორმა და ზოგადად რას უნდა ველოდეთ აი ამ თამაშებით? Მოგესალმებით, მიესალმებით მთელ მაყურებელს. ავსტრალიიდან ჩამოვიდა ახლობით ერთი კვირა არის უკვე თბილისში. ვიმყოფები კარგ ფორმაში, არანაირი პრობლემა არ მაქვს არც ტრამვას, არც ჯანმრთელობასთან. შევეჩვიეთ გუნდთან ვარჩევ უკვე რამოდენიმე დღე არის და რა ვიცი, კარგ ფორმაში ვარ, კარგ ფიზიკურ ფორმაში ვარ, კარგად თამაშობ და რა ვიცი, ფიქრობ რომ ჩემ მაქსიმუმს ვაჩვენებ ამ თამაშებზე. გიორგი, იგივეს კითხავ შენც ამ შენ ფორმასთან დაკავშირებით. გულშემატკივარი შენ უფრო ნაკლებად გიცნობ ზოგადად თამაშებიდან, საინტერესო ასევე სად ვარჯიშობ, როგორ ემზადები ზოგადად და რასაპირებ კარიერაში მომავალში და ამჟამადაც როგორ ფორმაში ხარ, ამაზეც რომ გესალმებით. მოგესალმებით. დიახ, მე ვარჯიშობ, ამჯერად ვარჯიშობ თბილისში, მზიური საჩოგბურთო კორტებზე. დევისის თასისთვისაც მანდ ვემზადებოდით ყველა ერთად გუნდით, ბოლო დღეები ნიკა ჩემოგვიერთდა. რა ვიცი, მომზადების პერიოდი ძალიან კმაყოფილი ვარ. მეც კარგ ფორმაში ვიმყოფები, შეიძლება ესე ითქვას და ყველანაირად ვეცდები, რომ დავეხმარო გუნდს გამარჯვების მოპოვებაში. წყვილთათან რიგში ალბათ თქვენ მოგიწევთ ერთად თამაში და რამდენად შეთამაშებულები ხართ, თუ გქონდათ იმის დრო, რომ ეხა რაც ჩამოხვედი თქვა გევარჯიშოთ, შეთამაშებული ყავით, ამაზე რომ ისაუბროთ, საინტერესო ალბათ, რადგან შეიძლება გადამწყვეტი გამოდგეს მეს მეორე დღის შეხვედრა, ესე წყვილთა დაპირისპირება იქნება. კი, მე და გიორგი დიდ ძალიან დიდ ხანს ერთმანეთს ვიცნობთ. გვითამაშა კიდევ ერთი წყვილები ბევრ ტურნირზე. ბოლოს ვითამაშეთ დევის თასზე, რო იყო დანიის ნაკრებთან. სამწუხაროდ წავაგეთ, მაგრამ ალბათ შენ მოგიწოს კი თამაში წყვილების და რა ვიცი, მოემზადებით და მგონია რომ კარგად გავართმევ თავს. კი, აი საინტერესოა ზოგადად აი წყვილებზე ესაც საუბრობთ. ეს კომპონენტები რაც უნდა ახლდეს აი ამ თამაშს, სხვა სპეციფიკა აქვს, რა თქმა უნდა, ეხა იგივე რომ გადავხედოთ ჩოგბურთს, ძალიან ხშირად ვინც ძლიერია ინდივიდუალურად შეიძლება იმდენად მაგარი თქვა წყვილთათან რიგში არ იყოს და პირიქითაც ვიცით თქვა ჩოგბურთელები, რომლებიც ხოლოდ წყვილებში არიან ეს ძლიერები, გვეძმე ბრაიანები რო ავიღოთ, რომლებიც ახლაც იყვნენ ავსტრალიის ღია ჩემპიონატის ფინალში და სხვა შორის ფინალმა დაამარცხა ეს წყვილი და ნუ ეს დანაკლისი აქვს ფინალის ნაკრებს, იგივე ნეიმინენიც არ იქნება, ეს ჩოგბურთელიც ვერ მიიღებს მონაწილეობას. აი ამაზე რომ ვისაუბრეთ, საინტერესოა, აი რათვისებებს უნდა ფლობდეს ჩოგბურთელი, რომ ძლიერი იყოს, კარგი იყოს წყვილთათან რიგში. ხო, კონტინენტი არ არის, არ ჩამოვიდა, რაც რა ვიცი, გაგვიადვილებს შედარებით წყვილებში გამარჯვებას. ასევე არ არის ჩამოსული იარკო ნიმინენი ერთეულში. ძალიან მაგარი ჩოგბურთელია, ძალიან. კი, კი. და რა ვიცი, კომპონენტები წყვილების ეს შეთამაშება არის, უბრალოდ შეჩვევა არის, მომზადება არის, შემდეგ სტრატეგიის, ტაქტიკის დაგეგმვა არის და ამისთვის მომემზადები ჩვენ და ნახოთ. ბატონმა აკამ აღნიშნა, რომ ირაკლი ლაბაძეც შეუერთა, ასე ვთქვათ, ნაკრებს და ისიც მონაწილეობას იღებს სამზადისში, ვარჯიში, რამდენად გეხმარება თქვენ ეს და ანუ ეს გამოცდილება რაც აქვს ხა ირაკლი ლაბაძის დაგროვილი, საკმაოდ დიდი, აგასი ყავს ბოლო-ბოლო დამარცხებული და რამდენად გეხმარება თქვენ და რა არის მისი როლი, როგორია გიორგი შენ რომ თქვა ამაზე? რა თქმა უნდა, მე ძალიან მეხმარება, თუნდაც იმითი, რომ ანუ ისეთ რჩევებს მაძლევს, ანუ მეც მემარცხენე ვარ და ანუ თვითონაც მიზიარებს თავის გამოცდილებას, რაღაც რჩევებს მაძლევს, როგორ გამოვიყენო ჩემი უკეთესი მხარე თამაშის დროს, რაზე გავამახვილო ყურადღება და ნუ რა თქმა უნდა ზოგადად თავიდან ბოლომდე ძალიან დიდ დახმარებას უწევს გუნდს, არა მარტო მე, ანუ ყველა გუნდის წევრს. ბატონო აკა, ისე თქვენთან გადმოვალ, შემდეგი შეკითხვით. ნაკრებში არის ორი დებიუტანტი, ძალიან ახალგაზრდა ჩოგბურთელები, 18 და 17 წლის, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ზურატ ყემალაძე და ვაჟა შუბლაძე. ძალიან საინტერესო იქნება ხულშემატკერობისთვის ახალგაზრდა, ძალიან ახალგაზრდა სპორტსმენების ხილვა. როგორ ფიქრობთ, მიეცემათ თუ არა მათ შანსი აი ამ ჩოგბურთელებს, რომ მიიღონ მონაწილეობა შეხვედრაში და ამქაც ალბათ ირაკლი ლაბაძის მნიშვნელობა დიდია, რადგან განსაკუთრებით ამ ასაკში მნიშვნელოვანია, რომ რაღაც უფრო დამრიგებლური როლი ქონდეს მას. აი ამაზე საინტერესოა თქვენი აზრი, ვინ მიიღო ეს გადაწყვეტილება, რომ ეს სპორტსმენები იყვნენ ნაკრებში და ექნება თუ არა მათ თამაშის შანსი? გვახსენებთ, ეს გადაწყვეტილება ჩვენ მივიღეთ ერთობლივად, როგორც გუნდის კაპიტანმა, ასევე გუნდის ხელმძღვანელმა. ჩვენ ჩავატარეთ შესარჩევითი შეჯიბრი დევისის თასის წინ მესამე და მეოთხე ადგილისთვის და ზურა და ვაჟა გახდნენ ესე იგი ამ შესარჩევის გამარჯვებულები.
Rače je chyba mat monacili obas, da bi si stasi zgata maše baši ime cvitovet, rasa kuru veli, a tu samit noli ikne ba angariši čuen sasar gebulot, me ime cvitovet pro, eseti gada cvotili ba ikne ba mire buli magram. Ես գադացգոտիլեպա սուպտա գունդիս խեմցուղանելիստա կապիտնիս միսաղեպի է։ Կե իմ է դիաստիկն է միջավիտ հավիտան մի խետավ են սակմես ամիտնոլի ծավողտը, շեմ դեկ ախլ ազդեպսած ուիխիլավտ նու ամիս ալբատովա արույցի խարամդիա ասետի մաղալի դոնիս չոգ բուրտելթան դիդիխանի արգուախսոս չույնո կարտոլս է թամաշը, դա Սակարտոլս իստորիաշի պիրուլը, թե իտիպիս տուրնիրիս պինելշի իտամաշը, արշեզ լեպամաս արշեղ է խոտ, դա իխո ասեղ էր ամդենիմ ամազեցրով գոյսավորս ադուար ժիշով ռոգորունը մոյմ զատոդա ասիշեն տեկ։ Ես է գիրատքմա ունդը ես ձելի իղո ձանլին դիդի գամությալիս մամցեմի ձելի իղո ձանլին բերու վիսավոլ է, բեր դիղթան մոգ է բա Աթեղուլի չոգուրտելեպս աթեղուլ շույմ սախուր է պատգս, ես նամ դուղաց ես է առարիս։ Հեսխաշայան ոտխմոզտա մեծխրե չոգան։ Հալապրս ակետը պամիստույս, նենել միվդիվար իմ դոնեմ դետա, իմ միզնամ դերաց մեմ ինդադա, մագրամ ես հատքման ունդ այս է ուծեպ արմոդիս, իդե բերի մոգս սնասաս ալուդա, սա որդիշոդար ավությությությությությությությությու Այրախն ստաբիլուրով է ստավուրով դիտմին դա գանվորվ, ծո ես թեմա, պսիքոլոգի ես նամդ է դիդիմ նուշնոլով ապշենի ազի ծոգադը չոգ բուրջի դա, ամխրիվ թու եմ զադեպի ուտկա թուխավս պսիքոլոգի ամազե թու իսհետի ծագեբայի գորասեց առավինար է լոդա, պսիքոլոգ թան ադրեց մուշավովդի արիսիս մկոնդա իսհետ մոմենտաբ երտիկ իրոմ մուշավովդի շենտեք այությլբ է լիրատքմանումդա, մագրամ ես է խովոլդգի ուրատ արամակս պսիքոլոգթան շեխեպա, այս ուբրալ այս ստաբիլ ուրովա ծրատքմանումդա գամությությությությությությությ արիս, դա կիտև դա կիտև իսարիս, կիտև դա իսև դա իսարիսրոմ ուբրալդ մետի ուկետ ես է տամաշերը սաճիրով զոգայի չոգ բուրջի դա սորի միտգոմա, սորի ծուրտնելի շերջևա, դա իրոգորդ գիտխարիտ նենելա ամաս խոյլա պրստ խոյցավ դա իմ է դիմոքսրում ուկետ ես է դա Ուել այս է կարգի շետագեպիս խոտաշորս մագ ծորտնատարմոքս նաչյան է բի ումբլդոնս է ծադրը դա եխաց Ավոստրիաշի կեզ բու հելջտաշեն դեկ վենաշից չեմ տարնի թատիղո։ Բազամոքս թուրկեչի ստամբուշի վարդիշոպ, դա ես տուրտնելից խոյլա տուրնիրզը վերի դամխավուս, մագրամ ծույլոպրով մակսիմավորը խոլ մեորը տուրնիրզը մայս ավույ պանախովմը։ Մի կադարձմուն է բուլի վար ուխուրև, դի Ավստրալիս գիապիրոլովիս պինալս լեգենդար ուլի որի չոգ բուրտելի Հավան ադալի դար ոջեր վեդերերի շեղտնեն էրտմանեց, դա նույութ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 յ Հանելի է չոգբուրցիս, դա ձալիան բերաղաց սակետև չոգբուրցիս կանութարը բիստույս զոգադատ
ეს თამაში იყო, რა ვიცი, აი მე მაგალითად პირადად მე ცრემლების კი წამომივიდა ისეთი ის მინდოდა ფედერალის რამდენი ხანი ველოდი ამ დღეს, რომ აი ყოველს უმტკიცებდი, რომ კიდე მოიგებს და არ ჯეროდა ბევრს ჩემი და დაამტკიცა, რომ ერთი და კიდე შეულია ჩემი აზრით, რომ მოიგოს მინიმუმ უბდონი. კი, ნახოთ. ყველა სამის იმედი გვაქვს თვითონ თქვა რომ სურს რომ დაბრუნდეს მომავალ წელსაც ავსტრალიაზე და გააგრძელოს კიდე ერთი წელი მაინც შეურჩ თამაში. ეს თამაში რა ვიცი იყო ფენომენალური, ძალიან მაყოფილები დავრჩით ყველა ჩოუბის გულშემატკივარიც და ზოგადად ჩოლები. მეგონა რომ დროში დაუბრუნდით უკან, იმიტომ რომ იქით უილიამსები ერთმანეთთან ფინალში აქვს მები ბრაიანები წყულთან რიგში, ფედერერ ნადალი და მარტო სასიამოვნოა. გიორგი, შენ რას ფიქრობ? შენ ფედერერის ასე თქვა გულშემატკივარი ხარ თუ უფრო სხვა ჩოგბურთელი ვინ არის შენ საყვარელი ჩოგბურთელი საინტერესოა? რა თქმა უნდა, ფედერერი ანუ ფედერერის საერთოდ გულშემატკივარი ვიქნებოდი მანამდე პიტ სამპრასი და ამ პიტ სამპრასის შემდეგ რა თქმა უნდა ფედერერი არის იდეალური ესე ვთქვათ ჩოგბურთელი რომელიც აუცი. აკა თქვენთან გადმოვალ დაახლოებით იგივე შეკითხვით, თქვენ ხაცილებით მეტი ჩოგბურთელი გახსოვთ და აი თქვენთვის არის თუ არა იგი ყველა დროის საუკეთესო თუ უფრო სხვა ჩოგბურთელებს ანიჭებთ ოპერაციებს? ვეცით რა, მე ნამდვილად ბიჭებისას გავიზიარებ, ჩემი აზრით ფედერერი არის ყველა დროის საუკეთესო ჩოგბურთელი და დარწმუნებული ვარ, რომ რამოდენიმე წელი კიდე ძალიან გაგვახარებს თავისი ლამაზი და კარგი თამაშით. დიახ და ბოლო შეკითხვას დაგისმევთ ბატონო აკა, იმ შემთხვევაში თუ ჩვენ გავცდებით ფინეთს, შემდეგ მოგვიწევს ლიტვისა და მადაგასკარის ნაკრებებს შორის გამარჯვებულთან თამაში, იმ წყვილში ვინ არის ფავორიტი თქვენი აზრით და ზოგადად აი ამ გუნდებზეც რომ გვესაუბროთ, რამდენად დიდია შანსი რომ მათთანაც წარმატებით ვითამაშოთ და ვიასპარესით? Ну, ვიცით რა, შემდეგ გუნდებზე თუ ვისაუბრებთ, რასაკურველია, ლიტვა იქ არის ფავორიტი, მაგრამ ლიტვასთან ჩვენ როგორ ვითამაშებთ, ალბათ ამაზე საუბარი ჯერჯერობით ნაადრევია. ჯერ ჩვენ ძალიან ძიმე და თამაშები გველის ფინეთის ნაკრებთან. ერთადერთი მე რაც შემიძლია თქვა, ვთხოვო გულშემატკივარს რომ მოვიდეს და დაგუჭიროს მხარი. მეც უერთები თქვენს ამ მოწოდებას, უღრმეს სიმადლობას სტუდიაში მოსვლისთვის. ყველას მეც ვთხოვ რომ მივიდეს ახალ სპორტის სასახლეში ზახდენა, ოლიმპიური სასახლე ქვია ამ დარბას. გიგულშემატკივროთ, მართლა ძალიან მნიშვნელოვანია ალბათ საკუთარ კედლებში ხა. დევისის თასის ერთ-ერთი მთავარი ხიბლი სწორედ ეს არის, ატომაც მიყვარს ხოლმე ამ ტურნირის ყურება, რომ ისეთი ატმოსფერო არის ხა. ჩოგბურთ ზოგადად ეს სპორტი არ ზერთად ყოლა ჩუმათ არის და რაღაც უფრო ისეთი გარემოა და აი ამ სანაკრებო თამაშებზე პირიქით არის ხოლმე ისეთი გულშემატკივრობა ხმაური და მაგარი ატმოსფეროა, ასე რომ ყოველას გირჩევთ და გისურვებთ რომ მიხვიდეთ გულშემატკივრად და ვინც ვერ მოახერხებს საზოგადოებრივი მაუწყებლის მეორე არხზე გვექნება ყველა მატჩის პირდაპირი ტრანსლაცია, ასე რომ შეგიძლიათ რომ სახლიდანაც ასე თქვათ უყუროთ აი ამ მატჩებს. კიდევ ერთხელ უღრმესი მადლობა სტუდიაში მოსვლისთვის, წარმატებები როგორც სანაკრებო კარიერაში ასევე ინდივიდუალურად და ჩვენ უკვე უნდა გადავიდეთ შემდეგ თემაზე, ძალიან სასიამოვნო თემა, უნდა წარგიდგინოთ შემდეგი პორტრეტი და დღეს თქვენ უკეთ გაიცნობთ საქართველოს ნაკრების ერთ-ერთ ლიდერს და არნემის ვიტესის კაპიტანს გურამ კაშიას, მას ასე უნახოთ ხატი ალადაშვილის, ნოე ცანავას და ალექსი შერვაშიძის მიერ მომზადებული ჩანახატი. We hebben er lang over gesproken. We hebben even gewacht tot het Interland weekend over was. Maar ik ben ontzettend trots om jullie te mogen melden dat onze aanvoerder Gouram Kasia tot de zomer van 2020 bij Vitesse blijft. Een applausje. First of all, I must say thank you for coming here. It means a lot to me. You showed me so much love and respect, and I want to pay back somehow. I feel so, so proud, and I'm so excited for Vitesse's future. So thank you very much. მაგარი გრძნობაა, როცა თქვათ 50000 ადამიანი შენ გვარს და სახელს ყვირის, აი შეუჩერებლად.
აი მთელი თამაშის მანძილზე ყოფილა, რომ აი სხვა ფეხბურთელებიც ღიზიანდებიან უკვე, რომ აი კარგი რა დავიღალეთ ამ გურამ კაშიათი, ჩვენიც გვინდა რომ გავიგოთ. ყოველ აწუში მე პატკაც გავაკე, აი ვარდნას გავაკეთებ, ბურთს წავართ, მე თავს დავარტყავ. ვიბზოლებ საჩშეველაპარაკები, აი ყველა ფერზე ერთი სეზონია, შარშენდელი სეზონი იყო, რომ ყველა ფერზე ყვიროდნენ ამ იმას და რა თქმა უნდა, ისე იმდენ ძალას გაძლევს ეს და იმ ისე გიამაყება შენი თავი, რომ 50,000 ადამიანი შენ გვარდა სახელმწიფოს მაღაზი მაგარი გრძნობა ფეხბურთში, ხო, არ არსებობს. და ალბათ ვისაც გამოცდილი აქვს, ყველა მიცის ეს გრძნობა რა მაგარია. ნუ ამაყობ რა შენი თავით რა. ყვილა ხო არ იყვირებენ ამ 30-ში. რა მოა, რა უნდა მოატყურო ესე იყვირო. პირველი ჩემი ძმა იყო ვინც თხოვა მამაჩემს რომ ფეხბურთზე წაეყვანა, ეყურებინა თამაშები და ამის მერე ნუ 1-2 დღე რო ჩემი ძმა სახში აღარ იყო და მე რომ მარტო ვიყავი სახში, არ ვიყავი მიჩვეული და ნუ დავიწყე ტირილი, ახ მე ვიყავი 6 წლის მაშინ და ვერ ხვდებოდი რომ რახან ჩემი ძმა ვიდეო და მეც მინდოდა რომ სახში არ ყოფილიყავი და რაღაც გამეკეთებინა და მიმიყვანეს და უცებ ისე მოხდა ყველაფერი იმ დღესვე დავიწყე ჯინსებში ვარჯიში. ხოდა და ეს შემერე თვითონ ფეხბურთი დამემართა, მაგრამ მე შემიყვარდა ისე, რომ ფეხბურთის გარეშე ალბათ აღარც ვიცხოვრებ არასდროს, ამიტომ მადლობელი უნდა ვიყო, რა თქმა უნდა, ჩემი ძმის, რომ ფეხბურთი შემოიტანა ჩვენთან ოჯახში. ჩემი ძმა იყო ისევ პირველ გუნდში, მე რომ მეორე გუნდში ვთამაშობდი, ისევ ჩემი ძმა რომ მეორე გუნდში იყო, მე აკადემიაში ვიყავი და სულ ესე უკან მივყვებოდი ჩემს ძმას და ბოლოს დავიწია და გავოსარი კიდევაც. ბევრი მწვრთნელი იყო ვინც დამეხმარა და უმადური უნდა ვიყო რომ თქვა გვარი და სახელები ყველასი არ თქვა, მაგრამ ერთი მყავს რომელიც ძალიან დამეხმარა, რომელმაც აი ეს პატარა წვილმანები ფეხბურთში თვითონაც იცოდა ყველაფერი მასწავლა და დღესაც ვიყენებ ისეთ რაღაცებს, კახა კაჭარავა. სუჯერო და ჩემი სუმეხუმრებოდა, სუ აი სუ როგორ რაღაც სუ ჯიპში იყო რომ უნდა რომ აი მე რო შეცდომა დამეშვა, ხო? ძალიან პატარა და სხვას დიდი, აი მე რას მიზავდა, იცი, მეორე დღეს დამიბარებდა და აი გამაფარჩაკეტდა რა ისე ბიჭებთანაც და სუ მეჩხუბებოდა და მანდა სუ აი ერთმანეთთან ისეთი ურთიერთობა ჰქონდა, მამაშვილური იყო, მამაჩემი სუ და ყველაფერი ისე კარგად ამეწყო დინამოში, რომ აი მარტო პოზიტიური შემილია, აი არასდრო ვერ გავიხსენებ ისეთ მომენტს, სადაც ბედნიერი არ ვიყავ რა გუნდში, იმიტომ რომ ეს გუნდი იყო ჩემთვის და იქნება ყოველთვის პირველი სიყვარული და დინამოსთან კონტრაქტი რო გამივიდა და არ განვაახლე, ეგ ისე ისეთი გამოძახილი იყო, რომ აღარ მინდა აქ სადმე ბედიც დამინდა, სადმე სხვაგან. და საკმაოდ ვიწვალე კიდევაც 1-3 თვის მანძილზე, იმიტომ რომ სინჯებზე ვიყავი ისრაელის გუნდში, სადაც უარი მითხრეს და არ მოვეწონე. და შემდეგ იყო თვითონ ვიტესში, რომ შანსი მომეცა პირველივე კვირას, რომ ჩამოვედი პირველივე თამაშზე, რომ 3 დღის მერე თამაში მომიწია და უცებ კარგად ვითამაში. და იმის მერე აი შარშარაც პერიოდი მქონდა, ცვლილებაზე 4 თამაში რო ვიყავი, იმის მერე სულ თამაში. კომფორტულია ყველა მხრივ, თვითონ წყნარი ქალაქია, ცენტრიდან შეგილია, არა სეირნობა სეირნობით 5 წუთში წეში მოხდე. ხო და ძალიან ისე ძალიან დაცულია ბუნება და ამიტომაც ეს ისა მანქანების არაა სხვათა შორის ძალიან ბევრია საცობები და ისინი არასდროს არ მახსოვს საცობის გამო სადმე დამეკვიანება. არის ფაგარი არაფერი არაფერი როარ გაწუხებს და არავინ როარ გაწუხებს.
შემილია თქვა რომ აქ ისე უზნობ თავს როგორც სახში. ყველა მიცნობს მე თვითონ ვინ ვარ, როგორი ვარ, კლუბში აი შესვლისთანავე, კარი რო გაიღება და იქ ვინც მომუშავე, აი იცის როგორ უნდა მომესალმოს მოგებული თამაშის მერე, იცის როგორ უნდა მომესალოს წაგებული თამაშის მერე. ის ერთმანეს ვიცნობთ ყველგან გუნჩი ხო? რო აი ძალიან კომფორტულად გწამთ ახლა. ამ 5 წლის მანძილზე ალბათ ყველა ქვეყნის ფეხბურთელთან ვითამაშე, რაღაცას ავტომატურად სწავლობ. ყველა ნებისმიერი ადამიანისგან, კულტურისგან, აი გასახლში როგორ ემზადებიან თამაშის წინ, ზოგს მუსიკა მოწონს, ზოგს რა წიგს კითხულობს, რამდენი გიჟი შემხვედრია ფეხბურთის გამო და რამდენი მისწავლია საერთოდ. ეხლა რო შევადარო ჩემი ქართული ფეხბურთი და ჰოლანდიური ფეხბურთი, ხო? აი ისეთი სხვაობა არის ამ თვითონ აი მწვრთელების მიდგომა ფეხბურთელთან, ფეხბურთელების დამოკიდებულება ფეხბურთთან, პროფესიონალიზმი. დაცვიდან ნახევარდაცვაში რიცხობრივი უპირატესობა აუცილებლად უნდა შექმნა, ეს არის ჰოლანდიური ტაქტიკური სტრატეგია. და ალბათ იმიტომაც თხოვენ რომ ბურთით ავიღო ინიციატივა და შევიდე ნახევარდაცვაში. თავიდან მიჭირდა, მაგრამ თავიდან სიგიჟე მეკონა, იმიტომ რომ უფრო გავიზარდე, შენი საქმეა წინ დაარტყი ბურთი, იქ გაერკვევიან წინ თავდასხმელები და შენ მიხედე შენ საქმეს, მაგრამ აქ უფრო ფეხბურთი ვისწავლე ბურთით. და ამ წლების მანძილზე უფრო კომფორტულად ყოველწელს ვგრძნობ წინ წასვლას. შემდეგ იყო გარკვეული რაღაც პრობლემები ქონდა თვითონ ვიტესშიც და ვერ მოვიგეთ რაღაც 13 თამაში გადაბმულად, რაღაც რეკორდი მოხსენით ანტი და მე რე აი თითქოს აი პასუხისგებლობა რო ავიღე და ის სეზონი რო დავამთავრეთ, მიზანს მივახციეთ რომ ევროპა ლიგის საგზურზე ბილეთი მოვიპოვეთ ეს. და აი მაგ დროს იმხელა დიდი იყო ჩემი ზეგავლენა ამ ყველაფერზე, რომ 9 თამაში მოვიგეთ სედიზეთ და ანუ ყველა გრძნობდა ამას, ყველა წერდა, ყველა მამხნევებდა, რომ ყველა ამაყობდა ჩემით. გულშემატკივარიც ყველას, რომ აი მაგ მომენტში ან სეზონით მოურჩით, ბოლო თამაშზეც გოლი გავიტანე და მაგ გოლმა გაგვიყვანა მთლიანად ამ ევროპა ლიგაზე და აი მაგ დროსაც აი მეგონა, რომ აი თვალებს რო ხუჭავდი, აი ყველა სიმღერა რაც მაგარი იყო, ყველაფერი ჩემზე მეგონა, რომ დაწერილი იყო. ეს იყო ძალიან დიდი შეტაკება ამ ხიდთან დაკავშირებით, ამ ხიდსაც კინოც არის ეს სერჟანტის რაინის გადასარჩენა და ამ პერიოდში აი ეს მეომრები ვინც იყვნენ სიმბოლურად აქ ჩამოდიან თვითონ და ისე ემთხვევა რომ ერთი კვირა რჩებიან და ამ კვირა დღეს სპეციალურად თამაშობთ ხოლმე სპეციალური ფორმებით იმ ფერებში, რა ფერებშიც ეს თვითონ ეს დესანტი იყო აქ. მე თვითონ ჩემი ინიციატივით ამ თავიანთ კაპიტანს, ჩემი კაპიტნის ამპლავური ხელზე გაუკეთე, როგორც ის არის ნამდვილი კაპიტანი ამ ქალაქის ვიდრე მე და ესე უფრო სიმბოლურად გადავიდა და ჩამოყალიბდა უფრო ესე წესად და გუნჩიც უკვე კლუბშიც ნათქვამი მაქვს, რომ ვინც არ უნდა იყოს თქვა შემდეგში კაპიტანი, ეს ტრადიცია უნდა შენარჩუნდეს. და თვითონ ტრადიციად ჩამოყალიბდა და რა თქმა უნდა ძალიან მაგარია, რომ ეს ჩემგან დაიწყო და ეს ალბათ ერთ-ერთი არის რაც ჰოლანდიას ჩამოვედი და რაც მართლა მიამაყება, რომ აი ესეთი რაღაც შევძელი. ისე ვცნობ თავს, რომ აი მართლა არ მინდა სხვაგან თქვა წასვლა და არც არის ადვილი ამდენს მიაღწიო. ნებისმიერ სხვა კლუბში რომ გადავიდი, ამას იქ ვერ მივახცე. აქ ამორიცხული დრო არ მეყოფა. და ალბათ თამაშები წამეყო.
თავიდან აი პირველი წლები მახსოვს იმდენი ქართველი იყო არნემში რომ აი ქუჩაში შეხვდებოდი რა ჩაულებრებ თუ გაკესეინა ვინმე თუ ხაჭაპურს გააკეთებ და ყველა იმასთან ვირბოდით და აი რამდენი დაბადების დღე ჩვენებურად აღნიშნები და ისინი ჰე ჰე ხლამ დღეს მარტო დავრჩი და რა თქმა უნდა მენატრება ის გარე ქართული გარემო მე მგონი პოზიტიური ადამიანი ვარ, მაგრამ თამაშის დროს მე მგონი პოზიტივი არა, ცოტა თუ მაგ. აი გაიქ უფრო მენტალიტეტი არის და აი ჟინი იმის რომ აი მოგება გინდა და აი იმდენი ცუდი გრძნობები მაქვს ამ წაგებას და იმდენი ცუდი მახსოვს რომ წავაგე თამაშები აუთ უფრო მეშინია რომ წავაგო და ამიტომ ყველაფერს კადრულობ რომ თამაში მოვიგოთ და ბეურჯერ ყოფილა აი ცუდიც გამიკეთებია იმიტომ რომ საჭირო იყო ჩამირთყავს მიმირთყავს შემიგინებია შეფურთხებით არ შეფურთხებია, მაგრამ აი ბევრი აი კმენის მცდელობას ვქონდა, მაგრამ თვითონ თამაშის დროს მაქვს ეგეთი მენტალიტეტი, იმიტომ რომ ხანდახან ემოციური ვარ და ვერ ვაკონტროლებ ხოლმე. აი ჩემ თამაშებსაც რომ უყურებ ხოლმე რაღაცებს რომ სახეს რომ ნახულო ჩემსაც, ხო ეს ჩემ თავს არ ვეკუთვნი ალბათ მაგ დროს. მაგრამ ეს არის ემოციები და იმიტომ რომ მოგება მინდა ჟინი მაქვს და მაგიტო ალბათ ბევრს ვეჩხუბები კიდევ ეს ახალგაზრდა ფეხბურთელებსაც ასაკში მყოფსაც ბევრჯერ გაუბრაზებულ ვარ, გავბუტულ ვარ, იმიტომ რომ მოგება მინდა და ყველა მიცის და ყველა მიცნობს ესე. ნაკრებთან ერთად მინდა მოვასწრო რამე აუცილებლად და ეს იმედიც მართლა მაქვს და შეიძლება არ ვარ იმ პოზიციაში ეხლა დღეს, მაგრამ პოტენციალს მე ვხედავ და იმედიც მაქვს რომ თქო შემდეგ ციკლში შემდეგი ციკლი იქნება შეიძლება ერთ-ერთი ბოლო ჩემი იმედი მაქვს რამოდენიმე ციკლი იქნება კიდე, მაგრამ ეს ჩემი ასაკიდან გამომდინარე შეიძლება 1-2 ციკლი დამჩა, სადაც შემილია რომ ამას მივახციო და აუცილებლად მაქსიმუმზე მაქსიმუმი მინდა რომ გავაკეთო. ფეხბურთი ჩოგბურთი არ არის რომ მარტო რაღაც შეძლო, მაგრამ რა თქმა უნდა ყოველას ნაკრებში ბიჭები ვინც არიან აი ყოველას ისე უნდა ნაკრებში წარმატების მიღწევა იმაზე მეტად უნდა ვიდრე გუნდში 1000% დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ იქ ვარ უკვე 8 წელია თუ 9 წელია და ვიცი რამდენს ნიშნავს ერთი ნაკრების გამარჯვება აი გუნდის გამარჯვებასთან და ნაკრები უფრო სხვა თემა არის და იქ ყოველ კვირა შანსი არ გაქვს, იქ გაქვს 4 თვეში ერთხელ შანსი რომ თავი გამოიჩინო და ყოველთვის განსაკუთრებულია ნაკრებში თამაში. ჩემზე მაგრებიც არიან ათასობით ფეხბურთელი, მაგრამ მე თვითონ რაც შევძელი, მე თვითონ ვიცი მარტო ჩემო ვიჯახმა იცის, საიდან დავიწყე, რა ვქენი, რამდენი რამე გავაკეთე. ჩემ თავს იმდენჯერ ბევრი რამე დაუმტკიცე, რომ აი მაгазиზე მაგარი გზნობა არა, რომ შენ თავს უმტკიცებ და აი ამით ვარ ამაყი მე, რომ აი მე ვიცი ზუსტად რამდენს მივაღწია.
არაფერზე არ უნდაობ საერთოდ და არ მაქვს უფლება რომ რამეზე გული დამწდეს. ბედნიერი ადამიანი ვარ, რომ ესეთი კარიერა მაქვს. და რა თქმა უნდა, რომ იმედი მაქვს, რომ უფრო მეც მივახწევ და ყველაფერს ვიზავ იმისთვის, რომ მეც მივახციო და არაფერზე არ დამწდება გული, მაინც უკვე იმდენი ისეთა 29 წლის ვარ და როგორ ყველაფერი ჩემი მართლა მაქსიმუმი რაც ისქია ჩემი კარიერიდან ჩემი აზრით გამოვიხედა. მეტი ახლა მეტი ნიჭი რომ მქონოდა და უფრო მაგარი ვიქნებოდი, მაგრამ ეს არის რაც დღეს არის და ამიტომ ყვაყოფილი ვარ და ბედნიერი ვარ რაც ვარ და ვინც ვარ. Magari iqo es. ვიხილეთ ხატი ალადაშვილის ნოე ცანავას და შერვაში ალექს შერვაშიძის მიერ მომზადებული პორტრეტი. კაშიასი ძალიან საინტერესო იყო პირადად ჩემი აზრით, ზოგადად საინტერესო სპორტსმენის სხვა კუთხით დანახვა და კიდევ იმის დანახვა თუ როგორ აფასებენ მას იმ ქვეყანაში სადაც თამაშობს გიორგი. ჰოლანდიაში როგორი დამოკიდებულება აქვს გულშემატკივრებს, გურამკაშია ზუსტად ვის სახელს უყვირიან ესე გამოკვეთილად ძალიან ბევრს ნიშნავს ეს რა თქმა უნდა ქართველი სპორტსმენისთვის. და კარგია რომ აი ხასიათი რომ ჩანს ფეხბურთელი სპორტსმენის ხშირ შემთხვევაში ხა თამაში ყურების დროს ეს ხასიათი შეიძლება ვერ დაინახო და ასე ჩანახატები სწორედ აი ამის საშუალებას აძლევს მაყურებელს, იგივე ეს გაშვებული გოლი, ხო, ან როგორ ამხნევდა თავის თანაგუნდელებს და ეს უფრო აი სიღრმისეულად დანახული ხასიათი და მე მგონი სამაგალითო სპორტსმენი არის გურამკაშია, ძალიან პროფესიონალი ფეხბურთელი, იშვიათია მართლაც ასეთი პროფესიონალი ზოგადად ქართულ სპორტში და დასაფასებელია ნამდვილად მისი ამხელა პროგრესი, საიდან დაიწყო და სად არის დღეს და ნუ არნემში მართლა ძალიან უყვართ, იშვიათია რომ ზოგადად ვინმე აი ამდენს უმღეროდენ და ეს უყვარდეთ გულშემატკივარს და ერთგულია თავისი გუნდის არნემის უწეს და ალბათ ამიტომაც ესე უყვარდა და აფასებენ გურამკაშიც. თვითონ ჟესტიც რაც სიუჟეტშიც ნახეთ, როდესაც კაპიტანს გადასცა თავის სამკლაური, ძალიან ბევრი ისეთ საქციელს აკეთებს, რითაც რა თქმა უნდა ამ სიყვარულს იმსახურებს მოედანზეც და მოედნის გარეთ და ეს ნამდვილად დასაფასებელია. ჩვენ კი შეგვიძლია რომ ნელ-ნელა უკვე გადავიდეთ სოციალური ქსელის მიმოხილვაზე და ასევე ინტერნეტ სივრცეში გავრცელებული სიახლეების მიმოხილვაზე და პირველ რიგში ვისაუბროთ გიგა ჭიკაძეზე, ქართულ მებრძოლზე, რომელიც გლორიში გამოდის კინგბონგში და მან უკვე განაცხადა რომ სურს იბრძოლოს ტიტულისათვის, სურს იბრძოლოს ჩემპიონობისათვის. თან ისეთი სტატისტიკა აქვს, რომ სტატისტიკას ზურგს უმაგრებს 37 გამარჯვება, მხოლოდ 5 მარცხი, აქედან 22 ნოკაუტით მოიგო. ბოლო შეხვედრაც ახლა სულ ცოტა ხნის წინ ჩაატარა და ძალიან კარგად პირველივე რაუნდში დაამარცხა მან თავისი მეტოქე. ხმამაღლა აცხადებს მოკლედ იგი უკვე რომ ამ ტიტულისთვის ბრძოლას სურს და მგონი უკვე იმსახურებს. გიგა არის ჩემი ერთ-ერთი ფავორიტი სპორტსმენი ზოგადად საქართველოში, რადგან იგი სხვადასხვა სკოლ საქველმოქმედო აქტივობაშიც არის ჩართული, ნოკაუტ კენსერ აქვს ასეთი ფონდი და იგი თავის ასე ვთქვათ შემოსავლის დიდ ნაწილს რიცხავს ამ სიმსიმნევისა ჭირს მათი ასე ვთქვათ ანუ სარეაბილიტაციო ფონდში და ეხმარება უამრავ ადამიანს და ასე ვთქვათ ასევე ქალთა ძალადობის წინააღმდეგაც ხშირად გამოდის და ამ ხრივ ნამდვილად გამორჩეული სპორტსმენია და არამხოლოდ თავისი სოციალური აქტივობით გიგა უმაგრესი მოჭყუბარი არის, არის ვისაც უყვარს ზოგადად კიკბოქსინგი და სპორტის უფრო ესეთი სახეობები და მეთანხმება ალბათ რომ გიგა არის ძალიან მრავალფეროვანი მოჭყუბარი, ანუ იგი გამოირჩევა ზოგადად ეხა UFC-ში რომ გადახვიდე ხო და უფრო ასეთ მაღალ დონეზე რომ მიჭყვო იგივე კამარზეც რომ მოგცენ შანსი, აქ მარტო შედეგზე არ არის, აქ მაინც შოუ არის, სანახაობა, აქ არის მარკეტინგი, რამდენი მაყურებელი ეყოლება, რამხელა ფული ჩაიდება და აი მე მგონი ამიტომაც ანუ ეს ამბიცია გიგასი რაც აქვს აბსოლუტურად საფუძვლიანი, იმიტომ რომ თვითონ ჭხუბი გიგას არის ძალიან სანახაობრივი, კარატეს სტილეთებს იყენებს ხშირად, ფეხით ჭხუბობს, რა თქმა უნდა საიდანაც არის წამოსული კარატიდან იმილეთებს ხშირად. გუჯორიოს ვარჯიშობდა გიგა, ჩვენ ურბან სპორტი გვაქვს მასე გაკეთებული ადრე და მართლა
ძალიან კარგი ისეთი სპორტსმენი არის და სწორედ ამას ვამბობდი რომ უმაგრესი დარტყმები აქვს ფეხით ასევე კრივში ძლიერია და ერთის ზოგადად ისეთი დარტყმა გიგაქიქა ესე ეძახიან რომელთაც ბოლო ჯგუფში დაამარცხა მეტოქე ზუსტად ამ ჯგუფში კი აი უფრო ტანის არეში ფეხით ძალიან ისეთი გიგასთვის საფერმო დარტყმა არის და იმედია რომ ანუ მიცემენ შანსს რომ ასე ვთქვათ ფინალში ჩემპიონის ტიტულისთვის აჩხუბონ და იქაც შემოგთავაზებს ამ თავის ბრაულფეროვან არსენალს თავად ამ სტატიაშიც არის მისი ინტერვიუ მისი განცხადებები სადაც ის ამბობს რომ ანუ ფაქტიურად ესე მოკლე რეზიუმე რო გავაკეთოთ უფრო პოპულარულ მოჩხუბრებს ეძლევათ ასე ვთქვათ ჩემპიონობისათვის ბრძოლის საშუალება და არა შედეგიანებს და მასაც აქვს უკვე ეს პოპულარობა მოპოვებული მის ბრძოლებსაც ბევრი ნახვა აქვს იგი სანახაობრივად ჩხუბობს და ნელ-ნელა უკვე უნდა წავიდეს იმ იქითკენ საქმე რო ზარცერულდება რო ჩემპიონობისათვის იჩხუბოს ნუ უდიდეს სიხარული იქნება თუ ასეთი დონის ტურნირზე იგი ჩემპიონობისათვის იჩხუბებს და გამოიმარჯვებს ძალიან მაგარი ასე ვთქვათ ტურნირია ეს სადაც ჩხუბობს გიგა და იმ შემთხვევაში თუ მოიპოვებს ვთქვათ ჩემპიონის ხამარს შემდეგ ალბათ დაცვაც მოუწევს და იმ შემთხვევაში თუ დაიცავს მე ძალიან შორეული პერსპექტივაა არ არის გამორიცხული ამის მერე უფრო ვთქვათ აიციოს და უფრო ისე ვთქვათ UFC-ში ჩხუბოს ყველაზე ელიტარულ დივიზიონში მოკლედ საინტერესო მომავალი კონორი და გიგა მაგარი ჩხუბი იქნება ჩვენ ველით ავ დიდი სიამოვნებით მოესწრებოდი მაგ ჩხუბს ჩვენი შემდეგი თემა სარაგბო არის ახლოვდება ჩვენი საყვარელი თემა რა თქმა უნდა არ მოგაკლებთ რაგბს და 6-იერი ახლოვდება შაბათკვირას უკვე 6-იერი დაიწყება ძალიან საინტერესო იქნება 6-იერი პირველ რიგში იმიტომ რომ ყველა გუნდს აქვს დანაკლისი იგივე ინგლისმები უნიპოლები აკლია ტონგელი ნატურალიზებული მოთამაშეები შოტლანდიას ვიპინელი დაემტრა პირველ ხაზელი რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია მათთვის უელს ჩარტერისი გამოაკლდება საფრანგეთს ტრინჯუკი და ლაკაფია მოკლედ ყველა გუნდს აქვს დანაკლისი თუმცა მაინც სერიოზული ბრძოლა გამართება რა თქმა უნდა სტადიონებზე ინგლისია რა თქმა უნდა უპირველეს ფავორიტი ედი ჯონსის ქვეშ მათ თელი წელი თამაში არ წაუგია. ფენომენალური სპეციალისტი გამოდგა, უმაგრესი მწვრთნელი არის და როგორ დაატყვა რა ეგრევე თავის ხელი ინგლისის ნაკრებს. თან ინგლისს რომელიც 2015 წელს გამოვარდა ჯგუფში. კი, ცალა დედამიწა არის მართლაც და უძლიერესია ინგლისი. ხო, შენ თქვი რა ხო მთავარი ფავორიტი არის, თუმცა კი, გეთანხმები ამაში, ეს ასეც არის ნამდვილად, მაგრამ იგივე ანუ ჩვენ მიყვავდა ეს თამაში შოტლანდია საქართველოს, იქ ვიმყოფებოდით გლაზგოში კილმარნოკში და არ ვიცი, აი ცოცხლად რომ ნახე შოტლანდიის თამაში, ეს მაინც რაღაც სხვა სხვანაირი გამოცდილება იყო და სასწაული გუნდი არის. მე პირადად რაც ასწუყურებ, ასეთი შოტლანდია არ მახსოვს, უდავოდ რაც მახსოვს, ყველაზე მაგარი შოტლანდიის ნაკრებია და ჩემი აზრით მაინც აქვს შანსი რომ ინგლისს გაუწიოს წინააღმდეგობა თუ შენ თქვი რომ აკლია პირველ ხაზელი, მაგრამ თავარი ძალა მაინც შოტლანდიის ნაკრებისაა. უკანა ხაზი. უკანა ხაზი განსაკუთრებით აი ეს ღერძი, რაც აქვს 9 ნომერი, 10 ნომერი, ასევე 15 ნომერი აქვს ასწაული მოთამაშეები და მე მაინც გონია რომ შანსი აქვს შოტლანდიას რომ ინგლისს გაუწიოს წინააღმდეგობა და ალბათ ყველაზე მაგარი თამაში სწორედ ექნება ინგლისი შოტლანდია. Ну, აუცილებლად უნდა თქვა რომ ალბათ 80-იანი წლების მერე, როდესაც გავი ჰასტინგი ყავდათ მათ 15 ნომერზე და ნუ სხვა რამდენიმე ვარსკვლავი რომლებიც ბრიტიშ ენდ აირიშ ლაიონში თამაშობდნენ. ესეთი გუნდი შოტლანდიას არ ყოლია და ოდესმე თუ ქონიათ მათ ბოლო წლებში 6-იერის მოგების შანსი ეს წელს არის, ნუ შეიძლება დიდი სლემით ვერ მოიგონ, მაგრამ საკმაოდ რეალური შანსი აქვს, ასევე ირლანდიაც ძალიან ძლიერია წელს. ნუ ნახეთ რომ დაამარცხა შაშა ნოემბერში ახალი ზელანდია ბოლო 100 წელში პირველად. ნუ კარგ ფორმაში არიან, მითუმეტეს ნუ გენიოსი მწვრთნელი ყავთ, ჯოშ მიტი არის საოცარი მწვრთნელი, რომელიც გრემ ჰენრიმში აქვს ამ ბოლო დროს და თქვა რომ საოცარ აქვს ათამაშებს ირლანდიას, თან ირლანდია მობილიზებული პრაქტიკულად სრული შემადგენლობით არის, მხოლოდ პიტერ ომაჰონი აკლიათ და ისინი სერიოზული ძალა იქნება. ნახოთ, ნახოთ, მოკლედ საინტერესოა. საფრანგეთს და იტალიას შედარებით უჭირთ ბოლო წლებია 6-ზე ასპარეზობა, უფრო ბრიტანული გუნდები წამოვიდნენ წინ. მე ძალიან გულშემატკივრობ ხოლმე საფრანგეთს, როგორც წესი ძალიან მიყვარს ეს შემპეინ რაგბი რაც უწოდებენ, უფრო ეს ხელით თამაში, თუმცა საფრანგეთს ყოველთვის გუნდი იყო, რომ შეიძლებოდა რომ ძალიან ძლიერისთვის მოეგო თქვა და უფრო სულ გუნდთან მარცხდებოდა ხოლმე, მაგრამ ბოლო პერიოდში ხო ცოტა რაღაცა ვეღარ არის საფრანგეთი ისეთი დამაჯერებელი და იმდენად კარგი, როგორც თქვა წინა წლებში და აი ამის მიზეზზე ვისაუბრებ ახლა შემდეგ ჩემს სიახლეში ბენ ბარბა 13 კაცა რაგბის ერთ-ერთი სუპერვარსკვლავი გადავიდა ტულონში ეს შოკი იყო შარქსისთვის რომელ კლუბშიც ის თამაშობდა ვინაიდან მას უბრალოდ 12 მატჩიანი დისკვალიფიკაცია ჰქონდა იქ არალეგალური ნივთიერების მიღებისათვის და დისკვალიფიკაცია მიიღო და ეგრევე გადაინაცვლა სხვა ტულონში და ფრანგული რაგბის ერთ-ერთი მთავარი პრობლემა სწორედ ამაზე საუბრობენ რომ ძალიან დიდი რაოდენობა ლეგიონერების მათ ტოპ დივიზიონში და ახალგაზრდა ფრანგ მორაგბეებს არ ეძლევათ ამის საშუალება ჩვენ ეს გვაწყობს რა თქმა უნდა რაც უფრო დიდხანს იქნებიან და რაც უფრო მეტი ქართველი მორაგბე იქნება ტოპ 14-ში მით უკეთესი ჩვენთვის ეხლა ის არ თქვან ფრანგებმა რომ შერკინებაში უსტები ვართ იმიტომ რომ მეორე ქართველი არის და ესენი თამაშობენ და ჩვენებს არ ეთამაშებენ არა და ისე შერკინებაში არ უჭირთ მაინც უფრო სხვა კომპონენტებში უჭირს საფრანგეთის ნაკრებს ამ მაგას ვერ დაგვაბრალებენ ჩვენ არა და ქართულ რაგბს ძალიან დიდ საქმეს უკეთებს ეხა დღესდღეობით ტოპ 14 რა თქმა უნდა
ქართულ რაგბს ეხება სწორედ ჩვენი შემდეგი სიახლე ხვალ პირველ თებერვალს გამართება ახალი სანაკრებო ფორმის პრეზენტაცია რომელიც როგორც რაგბის კავშირმა დაანონსა იქნება განსხვავებულ ფერებში ანუ აღარ იქნება წითელი თეთრი რაღაც სხვა ფერს ვიხილავთ როგორც ფოტოდანაც ხედავთ ეს ფერი ჯერჯერობით გამჟღავნებული არ არის ჩემთვის პირადად თავი ვფიქრობ რომ ეს შავი ხო არ იქნება თქო და გული შეიძლება ერთ-ერთი ფორმა შავიც იყოს თქო სხვა ფერთან შეხამებაში მე მახსოვს 2003 წელს როდესაც საქართველოს ნაკრება პირველად ითამაშა მსოფლიო თასზე იქ ქონდა თეთრი შინდისფერში ფორმა გამახსოვრება მაშინ ჩვენი დროშაც ამ ფერებში იყო თეთრი შავი შინდისფერი საინტერესოა ეხლა თუ დაბრუნდება ეს ფერი ვინისფერი თუნდაც საქართველოს ნაკრების ეკიპირებაში მე უფრო ნათელი ფერები მომწონს ანუ თეთრი და წითელი ჩემ მე ამ ფერს მეონჭებდი უპირატესობას თუმცა საინტერესოა ზოგადად ეს ფორმების ისეთი ძალიან გამორჩეული რამ არის რაგში განსაკუთრებით და ნახოთ აბა აი გორგოძეს ხედავთ და ზოგადად აი საუბარი როდესაც ქონია სარაგბო თემის წარმომადგენლებთან ამ საკითხზე დაკავშირებით ქონდათ ესეთი პოზიცია რომ შინდისფერი იყო მაშინ ჩვენი ნიშა და შემდეგ ეს ნიშა დავკარგეთ რაღაც ამ შინდისფერზე სულ მიდიოდა საუბარი და შეიძლება ერთ-ერთი ვარიანტი ესეც იყოს თუმცა ხვალ ვიხილავთ ამ ყველაფერს რა თქმა უნდა ხვალ გავიგებთ ამას და ბოლო ინფორმაცია სამწუხაროდ ძალიან ისეთი გვაქვს სეუდიანი, გარდაიცვალა ლეგენდარული ქართველი ფეხბურთელი ამბერკიტა ხელბურთელი რა თქმა უნდა ამბერკიტა ბიძე რომელიც საკმაოდ დიდი ხნის მანძილზე ებრძოდა ძიმე დაავადებას ჩვენ ერთ-ერთ წინა გადაცემაში ვახსენეთ კიდეც ეს და სამწუხაროდ დღეს იყო მისი დაკრძალვა რაღაც ძალიან დასანანია და ხარ შეგვეძლო რომ არ გვეთქვა ეს უბრალოდ რადგან ჩვენ შევეხეთ ამას წინა რამდენიმე გადაცემის წინ რომ საკმაოდ ძიმე მდგომარეობაში იყო ითხოვდა დახმარებას და სამწუხაროა რომ ესე დასულა ყველაფერი მართლაც ძალიან დასანანია და არ ვიცი ხა ამაზე საუბარი რამდენიც ღირს, მაგრამ ზოგადად მე მაინც გონია, რომ სახელმწიფო უფრო მეტ ყურადღებას უნდა აქცევდეს აი ასეთი დონის სპორტსმენებს. ხა ნამდვილად ეს არ არის საუბარი ხა ამერკეტაბიძე არის ყო უბრალოდ ჩეულებრივი თქვა რაღაც ხელმურთელი იყო. თუ კი წაიკითხავ და მოძებნე ხელბურთის ბევრი ასე მოიხსენებს არა მარტო ქართველი ჟურნალისტები, იგივე რუსი ჟურნალისტებიც ძალიან ხშირად მის ტიტულების ჩამოთვლა რომ დაიწყოთ ძალიან შორს წავალთ ეს არის ყო რიგით ხელბურთელი თქვა ლეგენდა იყო ქართული ხელბურთის. კი ბოლო პერიოდში შესაძაც გავრცელდა უკვე ეს ინფორმაცია ძალიან ბევრმა ბევრი დაეხმარა კიდეს, თუმცა საბოლოოდ ანუ უკვე ძიმე მდგომარეობა იყო როგორც ჩანს და ნამდვილად დასანანია კიდევ ერთხელ უსამძიმრებთ ამბერკის ოჯახს და მის ყველა მეგობარს. ახლა კი უნდა გადავიდეთ ჩვენ შემდეგ თემაზე, გამართა ქართული ყველა ვარსკვლავის მატჩი, საზოგადოებრივი მაუწყებლის მეორე აღზე შეგეძლოთ თქვენ ამ თამაშის ხურება და ესეთი თამაში იყო და ყველაზე უცნაური ის არის ლუკა, რომ მატჩი დასრულდა ფრედ 128-128 და რატომღაც არ ვიცი მე რატომ, ანუ აღარ ითამაშეს ოვერტაიმი, ანუ სტრამ პირველად ნახე რომ კალათბურთში დამატებით დრო არ ყოფილიყო და ეს მეგობრობამ გაიმარჯვა საბოლოოდ და ფრედ დაასრულეს შეხვედრა 128. მე არ მახსენდება ასეთი რამ კალათბურთში რომ ფრედ დაასრულებულიყო შეხვედრა ნამდვილად. კი, რამდენიმე ისეთი ეფექტური მომენტი იყო, უფრო ზირთაც მაინც ლეგიონერები ახალისებდნენ აი ამ თვითონ ოსტარის თამაშს, ისინი ქმნიდნენ უფრო გიორგი სინცაძეს გამოყოფთი, აქტიურობდა და ლამაზად თამაშობდა და ლეგიონერები და ასევე MVP გახდა მიხეილ ბერიშვილი, რომელიც ყველაზე შედეგიანი იყო და სწორედ მას გადაეცეს MVP-ის ტიტული. გამართა ასევე სამქულიანების და ჩატარმების კონკურსი, პირდაპირ უთხრა ჩატარმების კონკურსმა დიდათ ვერ გაამართლა. ეხა ვერ ვნახეთ რაღაც განსაკუთრებით ეფექტური ჩატენები სამწუხაროდ, აქაც ერთად ლეგიონერები იღებდნენ მონაწილეობას და გამარჯვებული გახდა დეანდრე რეი, ალიგის გუნდის წევრი, სხვა შორის სუპერლიგის გუნდის წევრიც არა, დელტაში თამაშობს დეანდრე რეი, იგი გახდა ჩატენების კონკურსის გამარჯვებული, რაც შეეხება სამქულიანების კონკურსს, ჩატენების კონკურსის განსხვავებით გაცილებით უფრო მაღალი დონის, ანუ იყო თვითონ ეს შეჯიბრი იმხრივ, რომ კონკურენციაც მაღალი იყო და აქაც კეისი კასპენბაუერი, რუსთავის კალათბურთელი, ამერიკელი ლეგიონერი მან მოიგო, ასე ვთქვათ, ანუ ორივე ლეგიონერმა მოიგო. უციქულა ჩააგდო სხვა შორის პირველ რაუნდში და მეორე რაუნდში ცოციქულა, ასე რომ ესეთი საკმაოდ სოლიდური და კარგი შედეგი დააფიქსირა და ამ ხრი უნდა ვთქვათ, რომ ნამდვილად კარგი იყო ეს სამქულიანების კონკურსი. აი ესეთი იყო ქართული ოლსტარი, ჩვენ კი ნენელა უნდა დავასრულოთ გადაცემა და ბონუსად გიტოვებთ რახან კალათბურთზე საუბრობდით ჩემი ერთ-ერთ ყველა საყვარელი მოთამაშის ჯამალ კროუფორდის ვიდეოს ეფექტურ მომენტებს, აი თუ ოლსტარს და სანახაობრივობაზე ზოგადად კალათბურთში საუბრობთ, მე მგონი ერთ-ერთი გამორჩეული არის ჯამალ კროუფორდი ამ ხრივ. გიტოვებთ მოკლედ ამ ვიდეოს, ჩვენ კი დაგემშვიდობებით და ჩვენ შემდეგ სამშაბათს შევხვდებით ერთმანეთს და ისიც კიდევ ერთხელ შევახსენებთ მაყურებელს, რომ უნდა ჩაუჯდეთ დევისის თასს პარასკევი შაბათი კვირა უგულშემატკივრად საქართველოს ნაკრებს. კარგად ზანდებოდით. გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.
dropped a bomb like Vietnam under the same name, Tame One. The bad one, inflow master bastard with a magnum. I tags up quick and then I steps to the exit when it's time to get zested. I'll flex on some fresh shit, some whack crook. Throw my black book, I know who took it. I know it's O-Tag because the fag writes his name crooked. The ink I use might stink, but you gotta think. I got my prop hops because my tags don't shrink. I'm tagging and bagging bitches because my name is famous in the street. Because they know my name's from cruising in the Jeeps. So yo, grab a can and put your man up and stand up. For the fresh, never stale niggas off the third rail. See dark and black like the Magnum I pack. It's that artifacts chat from the wrong side of the track. Tagging up a drip, I catch the path, take a trip to the train yard to think back when I used to write that shit that used to hit. Had all the mad color tips, breaking was my thing, I used to spin the back. I never thought I'd spin the wax with tracks to make your hands clap. I could've went the other way, but no how. I got my dad on the map with the big to a spray cap. Niggas used to doubt my clout, but now I turn them out, they shout my shit about town like they wanna be down. Avoid the crap to wanna stab me in the back. Enough of that, watch the third rail track, cause I don't wanna get zapped. The burn to show my name, no shame. Don't wanna put the blame down on my nigga Tame. Brothers don't wanna see me grow to get my cash flow. I have the remorse, so check me out in the source. The artifacts from the wrong side of the tracks. The artifacts from the wrong side. The artifacts from the wrong side of the tracks. The artifacts from the wrong side. Bombing, knowing that I can do it. You know? Every time I get in the train, almost every day I see my name. I said, yeah, you know what? I was there. Look at Mello on Crawford. It's 6'8". Crawford almost threw it away. It goes! Knocked away Crawford. Let's it go for three. Oh, yeah! With 3.7 to go. Holy mackerel. Jamal Crawford with the three-pointer and the Knicks go up 109-106. And how quickly can fortune change? Sammy.